დასაჯდომი ადგილი მართლაც არ არის, ხო, ეგ მოსაწესრიგებელია, მაგრამ მე ევროპის სტადიონზე ვარ ნამყოფი, სადაც მარტო ფეხზედგომის ადგილები არის და გულშამატკივრისთვის ეს პრობლემა არ არის საერთოდ. სტადიონზეც მიდის მსჯელობა და ნელ-ნელა ეტაპობრივად მივალთ ყველაფერზე, რომ სტადიონიც უფრო თანამედროვე და კარგი გახდება. წელს მაგალითად სარწყავი სისტემა არის დაგეგმილი სტადიონზე, რომ გაკეთდეს, რომ მოედანი მოერწყას ხა უფრო ხარისხიანად და კარგად. რაღაც მანქანა დანადგარი, რომ მერე გაიპარსოს ამ ორწყვების შემდეგ და აი საღაცები არის, ეტაპობრივად ყველაფერი გაკეთდება რა. გასახდელებში არის გათბობა ცენტრალური, ცივი, ცხელი წყალი, პირობები, ყველაფერი არის იმისთვის, რომ ბავში მოვიდეს, გამოიცვალოს, ივარჯიშოს, არ გაცივდეს, შევიდეს თბილად, ისევ ჩაიცვას, დაიბანოს და წავიდეს სახლში. ეს სტადიონი სულ იმ თემაშია, რომ უნდა გაკეთდეს რა. ყველა მსჯელობს და ყველა ცდილობს, რომ რაღაც მონახოს. ერთ ფაშად, რა ვიცი, ცოტა ისეა, მაგრამ ეტაპობრივად ყველაფერი უნდა გაკეთდეს, ყველაფერი. მიუხედავად იმისა, აქ თაობები გაიზარდა, აი ამაზეც სულ დღეში იყო სტადიონი. ბალახის ნასახს ვერ ნახავდით მოედანზე. ჩვენ აი ამ სტადიონის პირობებში ჩემპიონებს ვზდით. ჩემპიონებს ვზდით. არა მარტო საქართველოს, არამედ ევროპის თასის გამარჯვებულსაც და ბევრ ძლიერ სპორტსმენს.